შემდეგ პრეზიდენტ თბილისის ბარაკებისგან გაწმენდის სურვილი გაუჩნდა. Მოძველებული კერძო სახლები დედაქალაქში თანამედროვე კორპუსებმა უნდა შეცვალოს. Მიხეილ სააკაშვილი მერიისგან მოკლევადიან გეგმას ითხოვს, რომლის მიხედვითაც ახალი ბინათმშენებლობები რამდენიმე წელიწადში უნდა დასრულდეს. Საფრთხის შემცველი სახლების ახლით ჩანაცვლების აუცილებლობაზე ხელისუფლება მხოლოდ დატბორილი დედაქალაქის შემდეგ ალაპარაკდა. Თბილისში ავარიული სახლებისა და უკანონო მშენებლობების ხილვა მიხეილ სააკაშვილს აღარ სურს. Ახალი სტანდარტებით აშენებულ ბინებში უნდა იცხოვროს ყველა, ვისაც სტიქია ემუქრება. პრეზიდენტისთვის ასეთი კატეგორია კერძო დასახლებების უმრავლესობაა. Unde au cerut acești coli la baracă, vede, unde au avut programa, unde au avut nimeni în cazul lor, spune și baracă, vede. Maștaburi urbanului proiectului Smokledro și Dasruleba specialiste bistuist Armoud Genelia. Arhitectori Gigabatia și Uli prezident Isidias cadau la probleme cu țina Starmet Colebs. Nimizgamul are să gheți surul, dacă acesta surul, dacă s-a gheblia, nu pentru ce ați vorbit, ce ați vorbit, dacă da, uite, ce ne vorba, nu e vorba ca ședex. Ce ne vorba, nu e vorba capitalului baracă. Partia თავისუფალი საქართველოს ლიდერს ახსოვს, რომ საბინაო ფონდის ვალდებულება თბილისის მერიამ ჯერ კიდევ ორი წლის წინ აიღო. Სამშენებლო კომპანიებიდან მუნიციპალიტეტს ყოველწლიურად 500,000 კვადრატული მეტრი უნდა შეესყიდა. Გეგმა დღემდე არ შესრულებულა. Როდესაც საბინაო ფონდი არსებობდა საბჭოთა პერიოდში, ეს ზუსტადაც იყო ძალიან კარგი საშუალება იმისათვის, რომ ასეთი კატეგორიის მოსახლეობა ყოფილიყო დაკმაყოფილებული. Პირველი რაც გააკეთა სააკაშვილმა, როცა ჯერ კიდევ საკრებულოს თავმჯდომარის პოზიციაზე აირჩიეს, საბინაო ფონდი თბილისში გაუქმდა. Prezidentis ideis განხორციელების არჩერად ექსპერტთა კლუბშიც. Ეკონომისტები განმარტავენ, რომ სოციალური ბინათმშენებლობისთვის განკუთვნილი თანხა ხელისუფლების ჩრდილოვანი ფონდებისთვის ჭირდება. Ენერგია არსებობს. Ხელისუფლების ამ თავარია უმაღლესი ხელისუფლების პოლიტიკური ნება და ლოზუნგი გვეყოფა ის, რასაც აქამდე ვაკეთებდით, გადავიდეთ გამჭვირვალე ეკონომიკურ პროცესებზე. Სპეციალისტების გასვლით თბილისში სტიქიის შემთხვევაში რისკის ქვეშ 60,000-მდე კერძო სახლია. Ამავე გასვლით სახელმწიფომ ეგრეთ წოდებული ბარაკების მაცხოვრებლებს 1,800,000 კვადრატული მეტრი ფართი უნდა შესთავაზოს.